ქრისტეზე ძვირფასი არავინ არ გვყავს. ქრისტე სისხლსა და ხორცზე ძვირფასი და მოსაფრთხილებელი, განა იმიტომ, რომ მას ჭირდება მოფრთხილება. მოფრთხილება ჭირდება ჩვენს მისადმი დამოკიდებულებას. აი ამას ჭირდება მოფრთხილება, თორე ჩვენ უფალს ვერაფერს ვერ ვავნებთ. გესმით? აი მაგალითისთვის ვიტყვი. ხო ყოფილა, რომ აი მაგალითად ჩვენი მახჩობელა დათო სად არის? სად წავიდა, აქ არ იყო. ისე შეიხრუკა ზღვაზე რო ყავდნენ გამარჯვებულები, რომ მთელი დღე კნაოდა მერე. მზესთან არასწორი დამოკიდებულების გამო. გესმით? მაგრამ მეორე მხრივ ვიღაცა შეიძლება სცივა, იმიტომ რომ მზეს ვერ ხედავს. სწორი ბალანსი უნდა დაიჭირო ღვთის მადლთან. არც ძალიან უნდა გაუთამამდე, როგორც ჩვენი მახჩობელა, და არც ძალიან უნდა მოერიდო, რომ არ შეგცივდეს, გესმით? აი სწორად უნდა დაიცვა ეს ბალანსი.